ქრისტე აღსდგა. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. მასმედიას მუდამ ჰქონდა განსაკუთრებული როლი საზოგადოებრივი აზრის ფორმირებაში. ის ყოველთვის ახდენდა ზეგავლენას ადამიანის ცნობიერებაზე, რა შეიცვალა დღეს, როგორ შეიცვალა მედიის მუშაობა და როგორ უნდა გავარჩიოთ იმ ზღვა საინფორმაციო ნაკადიდან, რომელსაც ყოველდღიურად ვიღებთ. მასმედიის სხვადასხვა საშუალებით თუ ინტერნეტით, ცდარი და სწორი ინფორმაცია და როგორ უნდა დაუპირისპირდეს ადამიანი ინფორმაციის არასწორ ზეგავლენას. სწორედ ეს იქნება ჩვენი საუბრის თემა გადაცემის სტუმართან, რომელსაც სიამოვნებით წარმოგიდგენ ჩვენი სტუმარი გახლავთ. კლდის უბნის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი დავით ციცქიშვილი. მამა დავით, დაგლოცეთ. მერტო დაგლოცეთ. დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. მამა დავით, მასმედიის ზეგავლენა ადამიანის ცნობიერებაზე, საზოგადოებრივი აზრის ფორმირებაზე არის მუდამ აქტუალური თემა, განსაკუთრებით 21 საუკუნეში. მაგრამ ამჯერად მინდა გკითხოთ, აი კონკრეტულად დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, რა შეიცვალა მედიის მუშაობაში და როგორ შეიცვალა მსოფლიო მედია, თუნდაც ქართული მედია COVID-19-ის, ანუ გავრცელებული ვირუსის ფონზე? ესე ვიტყოდი, რომ ძალიან შეიცვალა. არა მხოლოდ მედია, მთელი მსოფლიო შეიცვალა. პირველი თემა, რაც თითქმის ყველა აღწია არის აი ამ ვირუსთან დაკავშირებული. და მოდის ინფორმაცია სხვადასხვა კუთხით ხდება, განხილვა და ასე შემდეგ და როგორი კუთხით შეიძლება ითქვას, რომ დამთქმელი შეიძლება იყოს კაცობრიობისთვის ეს. როგორ გითხრათ, იცით, რაღაცა მომენტში შეიძლება ადამიანმა თავიც კი არიდოს ზედმეტ ინფორმაციას, იმიტომ რომ საერთოდ ეგრე ხდება ხოლმე, რომ მოჭარბებული არყოფითი ინფორმაცია, რომელიც ესეთ სტრესულ, ასე ვთქვათ, ემოციებს იწვევს, არა მთელ შემთხვევაში ზოგჯერ საჭიროა, რომ ზომიერად კი, მაგრამ მაინც ზედმეტად არ ჩავუყმავდე იმას ყველაფერს, რაც ასე ვთქვათ, ტრიალებს გარშემო სივრცეში. ასე რომ ესე ვიტყოდი, ძალიან შეიცვალა. თუმცა თქვენ ბრძანეთ, რომ კარგი იქნება თუ თავს ავარიდებთ ამ ინფორმაციას, მაგრამ ეს მეტნაკლებად ზოგს გამოსდის, ზოგს არ გამოდის, იმიტომ რომ შექმნილ რეალობა მოიტანა ის, რომ ადამიანები სახლებში არიან ჩაკეტილი, შესაბამისად მიჯაჭვლები არიან მაინც ან ტელევიზორს, ან ინტერნეტს და მაინც ვისაც უნდა თუ არ უნდა ადამიანს იღებს ინფორმაციას. ეს ინფორმაცია ხშირ შემთხვევაში არის უარყოფითი. იშვიათად რომ დადებითი ინფორმაცია შეგვხვდეს. დიახ, რა თქმა უნდა, მე ძალიან კარგად მესმის ეს ვერაცდები და რაღაცა კუთხით კიდევ მეორე საჭიროც არის ინფორმაცია, რომ წარმოდგენა შეგექმნეს რა ხდება გარშემო. უბრალოდ აქ ლაპარაკი რაზეა, იცით, რომ თერიქ შემთხვევებში ეს ინფორმაცია მოჭარბებული ხდება დამთქმული ადამიანისთვის და სასარგებლობისკენ მიდის და ასე ვთქვათ, ემოციურ გადაძაბვას იწევს. ასე რომ თერიქ შემთხვევებში უბრალოდ საჭიროა, რომ მაინც ზომიერად მიიღო ეს ინფორმაცია, რომ დეპრესიული ფონი ზედმეტად ასე ვთქვათ, გაძლიერდეს. ასე რომ შეიძლება იმდენად მიეჯაჭვა ამ გადაცემებს და ამ ინფორმაციას, რომ კიდევ მეორე ძალიან დამთქმელი გახდეს ადამიანისთვის. საერთოდ მართლმადიდებლობაში არის ესეთი პრინციპი, რომ ყველაფერი ის, რაც ხდება ადამიანისთვის სტრესული, ასე ვთქვათ, მუხტის მატარებელი, იმაზე ზედმეტი ფიქრი არ არის საჭირო. აი ამაზეა საუბარი, რომ ჩვენი გონება რაღაცნაირად უნდა შემოვისაზღვროთ, ინფორმაცია უნდა მივიღოთ, მაგრამ როგორც კი ვხედავთ, რომ ეს დამთქმელი და ჩვენთვის დამაზიანებელი ხდება, ჯობია რომ სხვა მიმართულებით გადართოთ გონება და აღარ ჩავყმოდოთ ზედმეტად ამ ყველაფერს. არ ვიცი რამდენად გასაგებად თქვი ეს ყველაფერი, მაგრამ ფიქრობ, რომ ზომიერება ყველგან საჭიროა. ზოგს გონია, რომ შეუძლია რომ რაღაც თქვათ გარკვეულწილად დაბლოკოს ეს უარყოფითი ინფორმაცია, მიიღოს, მაგრამ არ მისცეს საშუალება, რომ ამ ინფორმაციამ უარყოფითად იმოქმედოს მასზე. შესაძლებელია ეს ადამიანი თავის საკუთარ ძალებს დაეყრდნოს ამ კუთხით, როგორც ფსიქოლოგს და როგორც სასულიერო პირს, ისე გეკითხებით. იცის მაყურებელმა, რომ თქვენ ფსიქოლოგი ბრძანდებით პროფესიით. იცით რა არის, აქ ბევრი ასპექტია რა, მე ესე ვიტყოდი, რომ ერთი ის თუ ადამიანის ნერვული სისტემა როგორი ბუნებრივი მონაცემის პატრონია. ზოგი უფრო მშვიდია, ზოგი უფრო შფოთისკენ არის მიდრეკილი, ასე რომ გააჩნია ადამიანის თანდაყოლილ თვისებებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია.
მეორე რაც შეიძლება გამოიყოს არის ის, რომ ეკლესიურ ცხოვრებას ძალიან კარგად გრძნობ, რომ ამდენად ხარ უფალზე დამოკიდებული, როგორია რომ არ აღელდები, არ შეშფოთდები, გაუძლებ სტრესულ სიტუაციას, არა, იქ თუ ზედმეტი აიღე საკუთარ თავზე, არა, პირიქით გრძნობ, რომ უფლის შეწევნის გარეშე, ასე ვთქვათ, იმ თვისებებს ვერ ამჟღავნებ, რომელიც საჭიროა სტრესულ სიტუაციაში. მე მახსენდება 2008 წლის ომი რო იყო. მაშინ იცით როგორი შეგრძნება იყო, რომ უფალს უნდა ჩაეჭიდო, უნდა ილოცო, უნდა თხოვო, რომ ძალა მოგცეს, რომ გაუძლო ამ ყველაფერს და თუ შენ თვითონ მოინდომებ უფლის შეწევნის გარეშე, იმედი გექნება, რომ წარმატებით გაართმევ თავს სირთულეს, შეიძლება იქ პირიქით საწინააღმდეგო რამ მოხდეს. აი მოწამეები რო იყვნენ, მოწამეებს რომ საკუთარ თავზე დიდი იმედი ქონოდა და უფალს არ მინდობოდნენ და ვედრება არ განახორციელებათ მისადმი, რომ გაეძლიერებინათ აი ამ სიტუაციებში, ისინი ვერ გაუძლებდნენ ამ წამებას. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია უფალს მინდობა. და მესამე რაც მინდა გამოვყო, ეს არის ლოცვა. ერთ-ერთი დიდი სულიერებით გამორჩეული ადამიანია და მახსოვს კითხე აიშფოთი რომ შემოდის მეთქი. როგორ შეიძლება რომ ადამიანი ამას გაუმკლავდეს და მითხრა იესოს ლოცვა უნდა დაიწყო. აი საეკლესიო პრაქტიკა ცხოვრება ძალიან კარგად გვიჩვენებს, რომ თერიქ შემთხვევაში, როდესაც აი სპანიკური შფოთითი შემოტევა შემოდის, არა, ძალიან შველის იესოს ლოცვა. ეგრევე უნდა დაიწყო 1, 2 წუთი, 5 წუთი, 10 წუთი და გადადეს, იმიტომ რომ ძალიან ხშირად აი ამ პანიკური მუხტის უკან, რომელიც არის ძალიან ცხოვრებისეული, დგას ბოროტი ძალა. და ამ ბოროტის ძალის ზემოქმედების, ასე ვთქვათ, შესუსტება ხდება ლოცვის მადლით. აი თქვენ როგორც ბრძანეთ, ბოროტი ძალა ხშირად манипуლირებს ადამიანის ისეთი ძალიან ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ინსტინქტით შიშით. და ჩვენ დავინახეთ, ხო, ბოლო მოვლენებმა დაგვანახა, რა შეიძლება მოყვეს აი ამ შიშს, ხო? შეიძლება რწმენაში შეაურგულოს ადამიანი. მაგრამ ძალიან ძნელი არის, რომ თუ კი ადამიანი არის სოციალურ მედიას მიჯაჭვული, მაგალითად, ხო, პირობითად რომ ავიღოთ და მუდმივად იქიდან იღებს ინფორმაციას, რაც და ხშირად ეს ინფორმაცია არის უარყოფითი, შიშისგან თავს ვერ დაისხებ ამ დროს. აი რას გვირჩევთ ამ დროს, როგორ უნდა დავაღწიოთ თავი შიშის სინდრომს და როგორ მივიღოთ ინფორმაცია გეგმაზომიერად, ისე რომ ინფორმირებულებიც ვიყოთ, მაგრამ არ მოგვიცვას მთლიანად და არ ჩაგვყლაფოს ამ სოციალურმა მედიამ. ცით რა არის აი ბევრს მარტივად ესმის, მაგრამ აი შფოთშიც გამკვლევება არის ძალიან რთული. განსაკუთრებით იმისკენ მიცამისკენ მიდრეკილია. აი შარი შფოთვითი აშლილობა, მაგალითად თვითონ სპეციალისტები, რომლებიც კურნალობენ აი ამ შფოთვით აშლილობას, თვითონ შეუპყრიათ აი ამ ასე ვთქვათ სინდრომს და ძალიან ცუდ დღეში ჩავარდნილან. ასე რომ ეს არის ერთ-ერთი ურთულესი დასაძლევი ადამიანისთვის. მე მგონია რომ საერთოდ ხშირად ჩვენ ეკლესიურ ცხოვრებაში ძალიან ბევრი თემა არის დახურული და სათანადოდ არ შუქდება. რომელიც თუნდაც პრაქტიკულ მართლმადიდებლურ ცხოვრებაში შეეხება. აი როგორ უნდა გაუმკლავდეს შიშს, როგორ უნდა გაუყარდეს შფოთს. ეს ხელოვნების ხელოვნებაა, მე ესე ვიტყოდი. ძალიან ხშირად გრძნობ ადამიანი ამ კუთხით უძლურებას. როგორ შეიძლება გაუმკლავდე? აი ისე რაღაცნაირად ჩამოვთვლი. ერთი ის რომ კიდევ მეორე, როდესაც ხედავ რომ რაღაცა თემა ზედმეტად დამთქმული ხდება, ჯობია რომ იმ თემის მოსმენას თავი აარიდო. არის ეგეთი საინტერესო დეტალია, როდესაც კითხულობენ სამედიცინო ლიტერატურას. ავადმყოფობის სიმპტომებს, არა, ძალიან ბევრი აღმოაჩენს, რომ ეს სიმპტომები მას ახასიათებს და გონია რომ ავად არის. ამიტომ მე ხშირად ვურჩევ ხოლმე, რომ შემოისაზღვროს თავი და არ არის საჭირო ზედმეტად ჩაკერკიტება რა ავადმყოფობას რა ახასიათებს. პირიქით ეს მთელი შემთხვევაში ამძაფრებს უსიამოვნო მოლოდინს. იგივე შეიძლება ითქვას დღევანდელ სიტუაციასთან დაკავშირებით, რაც უკვე აღნიშნე, რომ ინფორმირებულობა საჭიროა, ამას ვერ ავწდებით, მაგრამ როგორც ხედავ, რომ დამთრგუნელია ეს ყველაფერი, შეეცადე რომ გონება სხვა მართლებით გადართო. მაგალითად იესოს ლოცვა დავიწყოთ, ხო, როგორც თქვი? იესოს ლოცვა დავიწყოთ, ან რაღაც საქმიანობი დავკადოთ, ან წიგნი ავიღოთ ხელში, ან ყოველ შემთხვევაში უნდა შემოვისაწყოთ ეს. ძალიან მნიშვნელოვანია შიშის შემთხვევაში აღსარებაში ციცით აი ამ შიშების აღნიშვნა ცით. იმიტომ რაც გითხარით ამ შიშების უკან, რომელიც ძალიან ცხოვრებისეული ხშირად დგას ბოროტი ძალა.
და ბოროტ ძალას არ უყავს განსაკუთრებით ხილება. ეს ბევრმა არ იცის, რომ ახსარებაში როდესაც ხდება შიშების კომპლექსების დასახელება, არა მთელი შემთხვევაში ეს შიშები და კომპლექსები უფრო ადვილად ასატანი ხდება და მას ძალა აგლდება. რატომ? იმიტომ რომ კიდევ მეორე ამის უკან დგას ხშირად ღვთისაწინააღმდეგო ძალა და მადლი რაღაცნაირად აფერფთალებს ამ ყველაფერს. ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დიახ, სხვა ძალიან ბევრმა ადამიანმა აღნიშნა მომეტავით რომ შიშარა ადამიანები ზოგი ხომ არის თქვა მეტნაკლებად ზოგი შიშარა ზოგი არ არის ხო ვინც დადიოდა ტაძარში ეზიარებოდა ამ პერიოდში აი გავრცელებულ ვირუს გულისხმობ პანდემიის პირობებში მათ უფრო ადვილად გადალახეს ეს შიში და ფაქტობრივად შეიძლება ითქვას რომ თავიდანაც აიცილეს აი ამასთან დაკავშირებითაც რას გვეტყვით ვინც ეზიარებოდა მუდმივად თქვა კვირაობით ქრისტეს სისხლს და ხორცს მათთვის უფრო ადვილი იყო აი ამ ყველაფერთან გამკლავება აი ეს არის სწორედ მადლი აი მე პირდაპირ გეუბნებით ეს არ არის რაღაცა პათეტიკა ან კითხვა რომ დამისი თეორიული წიაღსვლა საკუთარ თავთან მიმართებითაც აი რამდენჯერ დამიფიქსირებია რომ მადლი რო შემოდის იქ გაცლებით გრადი ხდები უარყოფითი ემოციების მიმართ თუნდაც ჩიშის მიმართ იწყებ იესოს ლოცვას და 5-10 წუთი გადის და სხვანაირი ასე ვთქვათ გამძლეობა გეძლება ამ კუთხით ზიარება იგივე მსახურებაზე დასრება იცით რა არის თანამედროვე ფსიქოლოგიის ერთ-ერთი სისუსტე რა არის იცით რომ გონიათ რომ აი ფსიქოლოგიური პრობლემებს მოერევენ მადლის გარეშე ბოროტს რას დაამარცხებთ მარტო ფსიქოთერაპიული მეთოდებით ან ამა თუ იმ საშუალებებით ამას სჭირდება ხშირად მადლი ეს არ უარყოფს რომ ფსიქოლოგიურ კონსულტაციას მათი აზრის გათვალისწინებას მაგრამ ეს ძალა კოლოსალური მასშტაბის სიძლიერის მატარებელია ეგეთ რა შეესაქმე და აი ამ ძალის ზემოქმედებას მხოლოდ მადლი ანკარვებს ეს მადლი მოდის ზიარების შემდეგ მოდის ლოცვის შემდეგ ახსერების შემდეგ და ასე შემდეგ კიდევ მეორე ეს ერთია და მეორეა უკვე ხელოვნების ცოდნა როგორ უნდა გავუმკლავდეთ უარყოფით ემოციებს აქ შედის ისიც რაც თქვი გონება იტვირთება უარყოფით თემებით გონება სხვა მიმართულებით უნდა გადაერთოს რაღაცი საქმიანობით უნდა დაკავდეს და ასე შემდეგ მე ხშირად ვამბობ რომ მართლმადიდებლო ყველაფერთან ერთად უარყოფით ემოციებთან და ფიქრებთან გამკლავების ხელოვნება ოპტელი ბერების ლოცვა არის საოცარი რომელიც იწყება სიტყვებით უფალო მომეძალა რათა სულიერი სიმშვიდით შევეგო ყოველ იმას რაცაც მომიტან დღევანდელი დღე მაგრამ ეს სულიერი სიმშვიდე როგორი ურთულესი ასე ვთქვათ მოსაპოვებელია და საერთოდ ხო ყველაფერი უფლის დაშვებით ხდება ეხლა ძალიან უსიამოვნო სიტუაცია მაგრამ ხო უფალმა დაუშვეს თუნდაც იმიტომ რომ ბევრი რაღაცა ვისწავლოთ თუნდაც საკუთარ თავთან ბრძოლა ვისწავლოთ თუნდაც შიშის გადალახვა ვისწავლოთ ეს არის ურთულესი გამოცდა მაგრამ ნუ ხშირად ვამბობ მე რომ კაცობრიობა იმ მიმართულებით წავიდა და არ შემიძლია არ თქვა რომ სამწუხაროდ ჩვენი ერიც იმ მიმართულებით წავიდა რომ ეს განსაცდელი მოსალოდნელი იყო ძალიან დაიწყეს ქილიკი ნუ ყველაზე არ ვიტყვი რა თქმა უნდა ეკლესიის პრობლემებზე სამღვდელო პირებზე როგორც ადრე კომუნისტების დროს იყო რელიგია არის ოპიუმი ასე ვთქვათ მოსახლეობისთვის ხალხისთვის როდესაც ეგეთი ასე ვთქვათ შეტევა ხორციელდება იქ ყოველთვის განსაცდელს უნდა ველოდოთ აი რო წაიგითხოთ თქვენ ოქტომბრის წინ რევოლუციის წინა პერიოდში რა ხდებოდა ანალოგიური სიტუაცია იყო და მოხდა კიდევაც ოქტომბრის ასე ვთქვათ რევოლუციის შემდეგ დაიპყრეს საქართველო და ასე შემდეგ აი სანამ ეს დაიწყებოდა სულ მქონდა შეგრძნება რომ მოდის განსაცდელი იმიტომ რომ სხვა გზა კაცობრიობა უფალს არ დაუტოვა და სამწუხაროდ ჩვენი ერი საკმარისად ჩაება ასე ვთქვათ აი ამ მარათონში დიახ თუმცა აი ჩვენ სერში ასევე აღმოჩნდა ის ნაწილი რომელიც მტკიცია რწმენაში და ჩვენი ერი და ეკლესია იმით არის გამორჩეული დღეს რომ თუ კი ვთქვათ სხვა ერებმა სხვა ეკლესიებმა დაკეტეს ტაძრები საღდგომოდ ჩვენთან ასე არ მომხდარა და მრევლს მოგვეცა საშუალება რომ წირვალოცვას დავსწრებოდით მთელი დიდი მარხვის განმავლობაში მინდა აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულის დროსაც და ახლაც გრძელდება ბუნებრივი მსახურება იცით რა მე ძალიან კარგად მესმის ეს საკმაოდ რთული საკითხია მე ესე ვიტყოდი რომ ჩვენთან ის მასშტაბი არ არის გავრცელების რაც არის რუსეთში რაც არის სხვა ქვეყნებში თორე აქ შეიძლება სხვა სიტუაცია ყოფილიყო აი ძალიან კარგად იგრძნობა ესეც ხომ უფლის დაშვებით არის ესეც უფლის დაშვებით ხდება რა თქმა უნდა და აი განსაკუთრებით იკვეთება ისეთ რომ ეს არ არის პათეტიკა აი განსაკუთრებით
კრიტიკულ სიტუაციაში მძიმე მომენტებში იგრძნობა საოცრად უფლის შეწევა და ღვთისმშობლის. აი მე პირადად ამ ძალიან კარგად ვგრძნობ. აი ეხლა განსაკუთრებით გავითავისე აი ეს თუ რამდენად გვეფარავს უფალი ძალიან კრიტიკულ სიტუაციებში უკვე. და მეორე მხრივ ვიცით კიდე რა დავინახეთ ჩვენი ერის თვისება რამ გადაგვარჩინა. აი როდესაც ურთულესი განსასწრელია ხოლმე ერის სხვანაირ მობილიზაციას ახდენ, სხვანაირ ჭკუას ამჯღავნეს, მე ესე ვიტყოდი. დამხინებულ მდგომარეობაში ხშირად ისე მიგდებულია ყველაფერი და ხაიხარულოთ უკედება, მაგრამ აი ამ დროს აი ხა დავინახა არ შემიძლია რა აღნიშნო ჩვენი ხელისუფლების კიდე ესეთი ძალიან მარჯვენა ბიჭები მე ესე ვიტყოდი. ხა სხვა მხრივ არ არის დასამორ ხშირად გამიკრიტიკებია, მაგრამ ეხლა ნამდვილად მოწონებას იმსახურებს. და უფლის შემწეობა ძალიან მნიშვნელოვანია. და მე მგონია რომ ხა აი ამ კედან გამომდინარე ჩვენთან მაინც სხვა სიტუაცია და მივეცით იმის ფუფუნება საკუთარ თავს რომ ტაძრები არ დაკეტილიყო, თუმცა სხვა ქვეყნებში არა თითქმის ძალიან ბევრ ქვეყანაში ანალოგიური სიტუაცია არ იყო და მოხდა იქ ტაძრების დაკეტვა. აი უფრო ფართო გავრცელება რო ყოფილიყო აქ როგორ იქნებოდა მე არ ვიცი პირდაპირ გეუბნებით. ეს არის ჩემი აზრი. თუმცა ღმერთმა არ დაუშვა უფრო ფართო გავრცელება და ღმერთმა არ დაუშვა რა თქმა უნდა გეთახმებით. რაც გვაქვს დღეს და მაგრამ ერთი არის აქაც სასთა სხვადასხვაობა ზოგი მომხრე იყო, ზოგი არ იყო მომხრე, მაგრამ ერთი რამ შემიძლია გითხრათ იცით რა. ერ უყურებდი იცით აი ამ ხალხს ზოგიერთს. ჩემთვის იყო აღმოჩენა. აი ხა გადაკეტილი იყო გზა. მე უსკულისხმობ ხო? ხო, ყველას არა, მაგრამ ზოგიერთს რა. აი გადაკეტილი იყო გზები, აი ვთქვათ ჩვენი ტაძარი არის დაახლოებით სიონთან ახლოს. დიახ. ვარკეთილიდან 21 ქარხანა რომ არის, იქიდან მოდიოდნენ ფეხით და ესწრებოდნენ მსახურებას. ისე და აი ეს იყო მართლა ცოცხალი რწმენის გამარჯვება. აი მე რო უყურებდი ადამიანებს, იცით, საკუთარ თათანაც პარალელს ვავლებდი, მე ამას გავაკეთებდი და შემთხვევაში აი მგდელი ვარ პირდაპირ უნდა ვთქვა და ვიტყოდი რომ იცი რა ალბათ ასე ძალისხმევას მე არ გამოვიჩენდი. ანუ ზოგიერთთან ჩანდა ეს გმირული სული. და წესრიგი როგორი წესრიგი იყო დაცული არის დღემდე ხო? წესრიგიც კი, წესრიგი რეკომენდაციების. კი. ასე რომ ეს ძალიან საინტერესო სიტუაცია არის გაანალიზების კუთხით. იქ ზოგიერთმა მართლა გმირულად გამოვიჩინა თავი და გმირები მარტო ამში კი არ არიან, გმირები არიან ამ სიტუაციებში, ციცით. როდესაც ესეთ ცოცხალ რწმენას ამჟღავნებენ, მაგრამ როგორ გითხრათ, ეს იმდენად რთული საკითხია, ხა მე რასაც უყურებ აი ადამიანურ ცხოვრებას, გმირებად იბადებიან და არც იმათი განკითხვა არ შეიძლება, ვინც ამას არ ამჟღავნებს. აი კიდევ მე აქვს ვიღაცაში ფოთვითი აშლილობა. ნორმალური ადამიანია, საღად აზროვნებს, აი მოწოდებით მართლა კეთილშობილი ქრისტიანი, მაგრამ მიდრეკილია ნევროტული აშლილობისგან. ეშინია მაგალითად გარეთ გამოსის, ეშინია იქ მეტროში ჩასვლის, გაიგეთ რა შეა საქმე, ხო და როგორ გითხრათ ამ შემთხვევაში ჩემთან უფრო ფსიქოლოგი იმარჯვებს ხოლმე ვიდრე მოდელი, გაიგეთ. გებულობ მე იმას, გაიგეთ. მაგრამ ხო ხდება ისეც მამა დავით რომ ასეთმა მშიშარმა ადამიანმა შეიძლება უფრო მეტი სიმტკიცე ვთქვათ, იგივე რწმენის კუთხით გამოიჩინოს. რა თქმა უნდა, არავინ არ ვიცით. ამიტომაც არის შენ რო განიკითხავ, არა, შენ არ იცი სამნელ მე როგორ მოიქცევ. შენი თავის იმედი ხარ და ეხლა გამარჯვება რომ მოიპოვე, არა, მე შეიძლება ისეთ ამ პარტნიორებს ჩავადე, ისე აგიტანოს შიშმა, რომ საერთოდ წაიშალო. ამიტომ ზომიერება არის ძალიან. ზომიერება და უფრო რთული ანალიზი და კიდე ეს უფალს უნდა ჩაეჭით. ჩვენ უფლით ვარ ძლიერები და რაც არ უნდა ვთქვათ, მყარი ნერვული სისტემა გქონდეს, რაც არ უნდა ადრე გამარჯვებები გქონდეს მოპოვებული, გაიგე? შეიძლება დადგეს სიტუაცია და ზედმეტად თუ აიღეს საკუთარ თავზე რაღაცა რა. ბოდი შეიძლება გაფუჭდე რომ მე საკუთარი თავი არ მოგეწონეს. ნუ უფალზე მინდობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი. რამდენიმე შეკითხვა კვლავ მინდა რომ სოციალურ მედიასთან და ზოგადად მას-მედიასთან დაკავშირებით დაგიშვათ. აი სოციალური მედია ვხედავთ რომ დღითი დღე უფრო მნიშვნელოვანი ხდება და აი ბოლო წლებში მართლაც განსაკუთრებული მნიშვნელობა შეიძინა, რასაც აქვს თავის დადებითი მხარე, ოპერატიულობა, ის რომ ნებისმიერი ადამიანი შეიძლება უცებ იქცეს ჟურნალისტად, ატვირთოს თვითონ ფოტო, ინფორმაცია და ასე შემდეგ. ამავე დროს რა თქმა უნდა აქვს უარყოფითი ასე ვთქვათ შედეგებიც მოიტანა ამ ყველაფერმა ის რომ ცენზურა არ არსებობს
სოციალურ მედიაში ის რომ ნებისმიერ ადამიანს თქვათ უარყოფითი ინფორმაციის გავრცელება შეუძლია და ეს უკვე ჩვენზე არის რამდენად ამ ყველაფერს მივიღებთ როგორ დავახარისხებთ განვარჩევთ თუ არა მცდარს და მართალ ინფორმაციას და ასე შემდეგ. აი აქ გამოჩნდა ის ტენდენცია მამადავით რომ ძალიან ბევრ ადამიანს მოსწონს უარყოფითი ინფორმაციის გაზიარება, მოწონება და ასე შემდეგ. აი ეს რაზე მიუთითებს? აი რა ხდება ჩვენს თავს, როდესაც მოგწონს რომ უარყოფითი ინფორმაცია ჩვენს კედელზე გავაზიაროთ, მოვიწონოთ და თქვათ ბევრს გავაგებინოთ ეს რაღაც უარყოფითი მოხდა, ხო? თქვათ ვიღაცა მოკლან, რაღაცა ქურდობა მოხდა და ეს გვინდა რომ ყველამ გაიგოს, ჩვენგან გაიგოს თან. ხო, იცით რა არის, აი ეს ერთი რამ უნდა ითქვას, რომ ეცნობია ამ სოციალურ ქსელებს, ადამიანების კომენტარებს იქ ხედავ რამდენი უარყოფითი მუხტია დაგროვილი ჩვენ საზოგადოებაში, როგორი აგრესიული გახდა საზოგადოება, როგორი დაუნდობელი, როგორი ასე ვთქვათ მიდრეკილი ქილიკისკენ და ასე შემდეგ. აი ეს გულს ткენს იცი და აი რო ადარებ თუნდაც აი გასული საუკუნის 80-იან წლებში 90-იან წლებში ხედავ რომ დიდი ნაბიჯი რეგრესისკენ გადაძგა ასე ვთქვათ მოსახლეობა აი ამ მიმართულებით. ანუ ადამიანები აი ამ კუთხით წავიდნენ. საერთოდ ადამიანის ფსიქიკაში ნახტომისებური ფსიქიკა მოხდა, ისე ცვლილება მოხდა, მე ესე ვიტყვი. ეს არის გასაანალიზებელი. თუნდაც აი ამ ნახტომისებული ასე ვთქვათ ცვლილების გამო დაუშვა უფალმა განსაცდელი. ერთ-ერთი ცვლილება არის აი ეს ახლა რაც თქვენ აღნიშნეთ რა. მიდრეკილება უარყოფითისკენ. მე მახსენდება მამა პაისი ათონელი ამბობდა რომ ადამიანების ორი კატეგორია არის. ბუზები და ფუტკრები. ბუზები და ფუტკრებია, ხო, აი რამდენჯერმე ვახსენე ეს. შეიძლება თქვენთანაც ეთერშიაც, მაინც გავიმეორებ, რომ ზოგი ბუზგავს, რომელიც უწმინდურობას აჯდება და ზოგი ფუტკარს, რომელიც პირიქით, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სურნელოვან ყვავილს ეძებს. და მე იქიდან თაფსღებულობს. ესე ადამიანიც. იცით, აი რამდენჯერმე თეთრია თუ შავია თუ მწვანეა, არ ვიცი, შემშურდა შურით. როცა გავიგე, თქვათ, ადამიანების შესახებ და არიან ესეთი ადამიანები, რომლებიც ასე ვთქვათ, საუბრობენ, რომ ისინი ცუდს არაფერს არ ამბობდნენ. არ ქილიკობდნენ, როდესაც საუბარი იწყებოდა სხვის ნაგლოვანებებზე, ჩუმდებოდნენ და გადიოდნენ თუნდაც ოთახიდან. მე ვიცნობ აი რამდენიმე ამ ასეთ ადამიანს, ესე და აი რომ ესმოდა მათ შესახებ არა ყოველთვის შურის განცდა მქონდა, რომ ნეტა ესეთი ვიყო, პირდაპირ უნდა ითქვას. ასე რომ ერთ-ერთი დიდი ღირსება ადამიანის ეს არის, რომ უარყოფითი ჩაახშოს და დადებითზე გაამახვილოს ყურადღება, მაგრამ აი როგორ გვიჭირს ჩვენ განსაკუთრებით 21 საუკუნის ადამიანებს ამის გაკეთება და როგორ მიდრეკილი ვართ მე ესე ვიტყოდი ამისკენ. და ესეც როგორი მაჩვენებელია იმის, რამდენად დაავადებულია საზოგადოება. და აქ ეხა ისე გლობალურ საკითხს ვახერით რა. მართლმადიდებლობა რა არის? ეს არის პიროვნული სულყოფის რელიგია. ეკლესიის გარეშე, აი პირდაპირ ვამბობ რა, ზღაპარია, ადამიანი ძირულად ვერ შეიცვლება. აქაც ეკლესიის წიაღში ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა რა არის, რომ აცლეულები ადამიანი მრევლია და მაინც ვერ იცვლება. ის კი არა, აი პირადად მე შემინიშნა განსაკუთრებით რა, თითქოს ვიცი რა უნდა გამოასწორო და აი ადგილს ვკეპრი. და აი რამდენჯერ უსიამოვნო განცდა შემოსულა ჩემში. თუ ეკლესიაში ესე უჭირთ ეს ეკლესიის გარეშე, ხო წარმოგიდგენია თქვენ რა, ესე თავის მოტყვა პირდაპირ ვიძახი. იქ რაც არ უნდა ფსიქოლოგმა იმუშაოს, იმან ამან ეს ყველაფერი, მაგრამ რაღაცა ზედაპირული ეფექტი იქნება, მაგრამ ძირეული ცვლილებები უფლის მადლის გარეშე, ეკლესიის სამყაროს გარეშე არის შეუძლებელი. პირდაპირ უნდა ითქვას დიაგნოზი, ეგრევე უნდა ასე თქვა დაისვას. ხო და იგივე აი ეს თვისება რო გამოასწორო. განკითხვას ნაკლებად რომ აყვე. უარყოფითისკენ კაცობრიობა რომ მიდრეკილია, უფრო დათებითისკენ შეიცვალოს ეს ყველაფერი. ამასაც ჭირდება რა თქმა უნდა ეკლესიური ცნობიერება, ეკლესიური მადლი და ძალიან დიდი მუშაობა საკუთარ თავზე. დიახ, აი როგორ ელოდნენ ეკლესიის კლასტერის გამოჩენას, აი მუდმივად წერდნენ ამის შესახებ გარკვეული
ადამიანები და ადამიანთა ჯგუფები, რომ აი ელოდებიან გავიდეს 2 კვირა და აი ეს ფსიქოლოგიური ტერორი ძალიან მოქმედებდა იგივე მორწმუნე საზოგადოებაზე. ძალიან ბევრი სწორედ ამ ფსიქოლოგიურ ტერორს შეიძლება ითქვას, რომ დაემალა და მოაკლდა მადლს, რასაც ეკლესიაში იღებს ადამიანი. აი რას გვეტყვით ამ კუთხითაც, რომ რამდენად უნდა დავუპირისპირდეთ და როგორ უნდა დავუპირისპირდეთ ჩვენ აი ამ ინფორმაციის ზეგავლენას ჩვენზე, რომელიც არ არის ნამდვილად დადებითი ზეგავლენა. მესმის, ახლა მე პირდაპირ ვიტყვი რა, რომ პირადად მე რომ მეკითხებოდნენ, ისე როგორც იყო საპატრიარქოს პოზიცია. თავად გადაწყვიტე, თუ გსურს დარჩი, თუ გინდა მიდი. ასე რომ ნამდვილად ვერ გავაქილიკებ იმათაც, რომლებიც რჩებოდნენ სახლში. კიდევ მეორე მთელი მართლმადიდებლური სამყარო ჩაიკეტა და ასე შემდეგ, მაგრამ ზოგიერთი არა, კიდევ მეორე ამჟღავნებს გმირულ თვისებებს. აქ არის პირადნებაზე დამოკიდებული. თუ გადალახე ეშიში, თუ მიხვედი, აი რა თქვი ის მაგალითი, რომ მოდიოდა ვარკეთილიდან, მოდიოდა 31 ქარხნის ახლომდებარე კილომეტრები გაიარეს ადამიანები. კილომეტრები გაიარეს, ახლა იდგნენ 9-დან 6-მდე ამ იდგნენ 9-დან 6-მდე, ახლა ეს სხვა როგორ გითხრათ, სხვა ხიბლის მატარებელი, ამას ვერ გაიგებ ჩვეულებრივ ცხოვრების წესი რო იყოს. ამას ვერ გაიგებდი, თქვა ეს განსასწრელი რა ყოფილიყო, გაიგეთ რა შეეც, მაგრამ ამავე დროს იმათიც ძალიან კარგად მესმის. მე ვერავის ვერ გავაკრიტიკებ. კიდევ მეორე, საერთოდ შეფასება არის ძალიან რთული რამ. იმიტომაც არის განკითხვა ძალიან არა უმადური რამ, რომ ვიღაცას კიდევ მეორე ფაქტში მოთვითი აშლილობა. ნევროტული ამ შიშებისკენ არის მიდრეკილი. იმისთვის გაცილებით რთულია ესეთ პერიოდში ეკლესიაში მისვლა, ვიდრე ვიღაცაც ნერვული მყარი სისტემა აქვს, გაიგეთ რა შეასახა. და ასე შემდეგ უამრავი ფაქტორია კიდევ მეორე. ამიტომაც აი ამას ყველაფერს რო უყურებ არა და ვაანალიზებ ხოლმე არა. აი როგორ გითხრათ, ის ერთ-ერთი მთავარი რაც შემოვიდა მაგალითად ჩემ ცხოვრებაში, რომ ვიწყნარებ მე ადამიანებს. ერთ-ერთი დიდი სულიერებით გამორჩეული ბერია, ახალგაზრდა სხვათა შორის და მითხრა რომ მასთან ჩავედი მონასტერში, რომ იცი რას მივხვდიო, თუ ადამიანი არ შევიწყნარეო, უფალი მეც არ შემიწყნარებსო და ეს რა იყო, იცი ეს არ იყო თქვა წიგნებში ამოკვეთილი, არამედ ეს იყო ის ფრაზა, რომელიც აი ძალიან კარგად უჩვენა ცხოვრება. ასე გვიწყნარებს ჩვენ ადამიანებს უფალი. და გვიღებს როგორებიც ვართ. ვიღაცას ესაა ძლიერი მხარეები, მეორეს ისაა, მესამეს ისაა, მეოთხეს ეს და ასე და ასე. ვიღაცა ამ სისუსტეს ამჟღავნებს და ასე შემდეგ. ასე რომ ძალიან რთულია ეს ყველაფერი. მით უმეტეს ღრმა ანალიზს რო აკეთებ, არა იქ ხშირად გეკარგება განწყობა იმისა, რომ გააქილიკო ადამიანი. ჩვენ არ ვიცით სხვა პირობებში როგორ მოიქცეოდი. ჩვენ არ ვიცით სხვა გენეტიკური დატვირთვით როგორ ასე ვთქვათ გამბედეობას გამოვაჭრობთ და ასე შემდეგ. ასე რომ აი ამას რო ანალიზებ, კიდევ მეორებ აფასებ და ძალიანაც აფასებ აი იმ გმირობას, რომელიც ჩანს. ხედავ რომ ამ სიტუაციამ ეს მოიტანა, მაგრამ იმის მიღმა კიდე არის ძალიან ბევრი რამ, რასაც ხშირად ადამიანი ვერ წუდება და ასე რომ პირადად ჩემთვის ადამიანის შეწყნარება გახდა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ადრეც იყო, მაგრამ ახლა განსაკუთრებით გამოიკვეთა. დიახ, და მამადავით რომ შევაჯამოთ ჩვენი საუბარი და ბოლოსკენ წავიდეთ, ბავშვებზეც მინდა აუცილებლად გკითხოთ. ბავშვები ძალიან დაზარალდნენ, შეიძლება ითქვას ამ პანდემიის ჟამს, იმიტომ რომ არიან გამოკეტილები სახლში, მოწყდნენ ისინი განათლებას, ონლაინ რეჟიმით განაგრძობენ სწავლა-განათლების მიღებას, რაც ასევე დამოკიდებული არის ინტერნეტზე და კვლავ ასე ვთქვათ მედია ამ შემთხვევაში შეიძლება არა, მაგრამ სხვა თავისუფალ დროს უკვე ატარებენ სხვადასხვა ელექტრონულ მოწყობილობებთან, ეს არის კვლავ შეიძლება ზოგისთვის სოციალური მედია, ზოგისთვის შეიძლება იყოს სხვადასხვა თამაშები. ამ კუთხით აი რას გვირჩევთ და როგორ დავიცვათ ჩვენი შვილები მავნე ზემოქმედებისგან, რაც მოაქვს სოციალურ მედიას. იცით რა, აქ მშობლის როლი არის განსაკუთრებული. მშობლის ასე ვთქვათ მოვალეობას ვერავინ ვერ შეასრულებს. ასე რომ მშობელმა უნდა აკონტროლოს. ერთ-ერთი სასტური რა არის ტელეფონი, ხო? დიახ. აი რომ მოდიან აი ტელეფონი უჭირავთ საათობით. მეუბნები, ბავშვი არ ესმის, შენ უნდა გააკონტროლო. უნდა მისცე თქვა 9 საათი, 1 საათი. იმის საშუალება რომ ითამაშონ.
იგივე კომპიუტერს რაც შეეხება და ასე შემდეგ. იგივე ხა როგორც მე ვიცი თქვა ევროპის განვითარებულ ქვეყნებში არა ძალიან ზომიერად სვამენ ბავშვებს კომპიუტერთან და აჩვევენ აი ამ ასე ვთქვათ რეგულირებას მე ესე ვიტყოდი არა ჩვენთანაც უნდა იყოს იგივე. მშობლის როლი აქ არის შეუცვლელი. იმიტომ რომ ბავშვი ხა ბევრი რაღაცა არ ესმის და მით უმეტეს თუ გაუჩნდა აზარტი, მიდრეკილება გაუჩნდა, მიდი ხა და მოთხოვე რა. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ მშობელმა აკონტროლოს სიტუაცია. თუ შესაძლებელია მშობელმა უნდა გაიყვანოს თქვა ნახევარი საათი გაასეირნოს, მეტი ურთიერთობა იქონიოს. ანუ ეხლა სხვა რეალობა. ასე რომ ჭკვიანი მშობელი რაღაცას მე ესე ვიტყოდი ახერხებს. რო უყურებ ბავშვებს არა, იცით რა განცდამა რომ აი როგორი ცვალებადია სამყარო და ყველაფერი შეიძლება მოხდეს. რომ ახსენდეთ ჩემი ბავშვობა, ჩემი ახალგაზრდობა თქვა ეხლა სად იყო ეს? მე ხო ამას არ მოვსწრებია მოვწერე უკვე ასაკში. რა ბედნიერება ყოფილა თუნდაც რომ ისე ცხოვრობდით. გაიგეთ რა შეასაქმე, მაგრამ მოესწრენ ეს ბავშვები. უფალმა რაღაცის გამო დაუშვა ეს. რახან დაუშვა რა? ეთყობა ამ განსასწრების საპირწონედ რაღაცას კიდე მისცემთ ამ ბავშვებს. სხვა კუთხით ჩაახედებს, სხვა სიღრმეს განუვითარებს თუ შეიძლება ასე ითქვას. იგივე რა არის ცხოვრება ისე მოწყობილი რომ უნდა დაკარგო რაღაცა რომ მიხვდე მისი ფასი. ელექტროენერგია რომ მიდი მე რეაფასებ, წყალი რომ მიდის მე რეაფასებ. ეხლა ჩვეულებრივად რა ცხოვრობთ მე რევაფასებთ არა იმ ჩვეულებრივი ცხოვრების წესი. თურმე რა კარგი ყოფილა გაიგეთ, ასე რომ რუსები ამბობენ რა ნეთ ხუდა без добра არ არის ცუდი კარგის გარეშე. ზოგი ჭირი მარგებელიო ქართულად. ზოგი ჭირი მარგებელია და ჩვენ არ ვიცით აი ეს ყველაფერი მიხედვით იმისა რომ სტრესული გარემოა, გეცოდებიან ბავშვები არა, კარგი გაგებით მათზე მაინც როგორ აისახება, გაიგეთ, იმიტომ რომ არ არის ხა აქ დასამალი რომ როგორც თქვი რომ ძალიან დიდი ცვლილება მოხდა ადამიანის ფსიქიკაში, ბავშვის ფსიქიკაც ძალიან შეცვლილი იყო ბოლო დროს. გაზედაპირებულები იყო, უფრო გაეგოისტებულები იყვნენ, პირდაპირ უნდა ითქვას. უფრო საკუთარ თავზე ფიქრობდნენ, გაიგეთ, ტკივილი რომ მოდის უკვე, რაღაცას იზღუდა, იქ შეიძლება ბევრ რაღაცას უკვე სხვანაირად აფასებ. გაიგეთ რა შეასაქმე, ასე რომ უფლის დაშვებით რაც ხდება, საბოლოო ჯამში ყველაფერი ჩვენ დასასიკეთოდ ხდება. დიახ, ანუ ფუტკრებს მივემსგავსოთ და ყველაფერში კარგი დავინახოთ. კარგი დავინახოთ და რა თქმა უნდა ეგრე ადულიც არ არის ყველაფერში კარგი დანახვა, მაგრამ ყველაფერი რაც ხდება ეს სხვათა შორის ძალიან ბევრი სნელი გაუგებარია და ადამიანის ფსიქიკა ირეკლავს ამას, მაგრამ რაც უფლის დაშვებით ხდება, მაინც ყველაფერი ჩვენ დასასიკეთოდ ხდება. ძალიან დიდი მადლობა მამა დავით საინტერესო პასუხებისთვის. დაგლოცეთ. მე დაგლოცეთ. მაყურებელ შევახსენებ, რომ გადაცემის სტუმარი იყო კლდისუბნის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი დავით ციცკიშვილი.